სასჯელაღსრულების სამინისტროსთან ორგანიზაცია თავისუფალი ზონის წარმომადგენლებმა აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები სოზარ სუბარს უმოქმედებაში ზდებენ ბრალს და მის გადაყენებას ითხოვენ. თავისუფალი ზონის წევრებმა სამინისტროსთან მინისტრის ფიტულის გაშვება სცადეს, თუმცა უშედეგოდ. წარუმატებლა დასრულდა სუბარისთვის სიმბოლურად ინდაურის ჩუქებაც, რადგან მან ადრესატამდე ვერ მიაღწია. ინდაური დაცვამ შენობაში არ შეუშვა. აქციას ხმაურის გარეშე არჩეულია სიტყვიერი დაპირისპირება მას შემდეგ მოხდა, რაც პოლიტპატიმრის სტატუსის მქონე მიშა მესხი მეგობრებთან ერთად აქციაზე მივიდა. Protestant, Vana Merabishulis, Tikhidan Kanano Kamokanas, the Sazar Subaris Mukmedova, Sampakanda Kaushirevit, Mokanet, Symbol Rat, Indauri, Radgan, Chuen Gogoeps, Mikachniado, Missis Akceli, Kaus Indauri Sakcilsta, Symbol Rat Chukni, Messenari, National Mozovi, Serbicum, Halis, Malizuna, Tarasanto Organization. Sitz Huliero, Es Adamian, Jilaparakom, and Kion, the Kennedy Sulevas.